Soplio historia, saugunebis manzilze arsebuli pandemiebisa da davadebebis shesakheb informatsia sinakhavs. Bolo saugunebshi soplio qovel 100 tselitsatshi pandemiis tsinashedgeba. 1720 tsels Marselshi shavi jiris epidemia daiqo. Davadeba Saprangetis saporto khalakshi chasuli gemidan gavtselda. Bortidan chamosulma tagvebma epidemia mtels kveganashi gavtseles. Davadebam im periodshi 100000 adamiani imsvorpla. Atesruas treatment atesruas otsdaot tselepshi Induetshi, khalak Kalkutashi kholeras pandemia iqeba. Davadeba dabinzurebuli brinjisgan gavtselda da zalyan srapad moedo titkmis mtel msoplios. Kholot kunzul Iavaze pandemiam 100000 adamiani sitsotsxle imsvorpla. 1918-1919 წლებში საფრანგეთი გახდა ესპანური ვირუსის ეპიცენტრი. პანდემია ორ წელს გაგრძელდა. დაღუპულთა რიცხვმა დაახლოებით 20-დან 50 მილიონი შეადგინა. ისპანკას შესახებ ინფორმაცია იმ პერიოდის დროინდელ ქართულ გაზეთებში ციბეჭდებოდა. ქუთაისის ამბებში ვკითხულობთ. ქუთაისში ძლიერ გავრცელებულია ისპანკა. ეს ავადმყოფობა სოფლებშიც მძვინვარებს. სოფლებში გავრცელებულია აგრეთვე საქონლის ჯერი. ეროვნული არქივი ინახავს იმ პერიოდის ფოტოს, სადაც მცხეთის სადგურზე მგზავრების დეზინფექცია აღბეჭდილი. შესაძლოა სხვადასხვა ინფექციური დაავადებებით ისტორიის მანძილზე კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაღუპულიყო. რომ არა 200 წლის წინანდელი აღმოჩენა, ვაქცინა, რომელმაც შეცვალა მსოფლიოს განვითარების ისტორია. იმუნიზაცია ყველა დროის სამედიცინო მიღწევათა ათეულშია შესული. ჩამონათვალში მეორე ადგილს ყვავილის საწინააღმდეგო ვაქცინა იკავებს. 1797 წელს ედუარდ ჯენერის მიერ შექმნილმა პირველმა ვაქცინამ დაავადების სრული ლიკვიდაცია მოახდინა. ყვავილით ყოველწლიურად 5 მილიონამდე ადამიანი იღუპებოდა. მერვე ადგილი კი მორი სილემანის მიერ შექმნილ წითელა-წითურა ყბაყურას საწინააღმდეგო კომბინირებულ ვაქცინას უკავია. წითელას ვაქცინაციის საშუალებით 2000-2017 წლებში გარდაცვალების შემთხვევები 80%-ით შემცირდა და გადარჩა 21 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე. დიფთერიის ეპიდემია საქართველოში 90-იან წლებში დაიწყო. ვაქცინაციის შედეგად დაავადება თითქმის სრულად არის აღმოფხვრილი. ტეტანუსის ვაქცინის ფართო გამოყენებამდე 90%-იანი სიკვდილიანობა ფიქსირდებოდა. დღეს კი ეს დაავადება თითქმის სრულად ლიკვიდირებულია. კივანახველას ვაქცინების მიღებამდე შეერთებულ შტატებში წელიწადში დაახლოებით 8000 ადამიანი იღუპებოდა. დღეს ვაქცინის გამო ეს რიცხვი წელიწადში 20-ზე ნაკლებია. ვაქცინაციის შედეგად 1988-2017 წლებში პოლიომელიტის შემთხვევების რაოდენობა 99.9%-ით შემცირდა და 16 მილიონამდე ადამიანი ჯანმრთელობის მდგომარეობის სერიოზულ დარღვევებს გადაურჩა. 1885 წელს ლუი პასტერმა 18 წლის ბიჭუნა ანტირაბიული ცოფის ვაქცინით. ცოფი დღესაც სასიკვდილო დაავადება, რომლითაც მსოფლიოში ყოველ წუთში 15 ადამიანი იღუპება. ვაქცინით კი მათი სიცოცხლის გადარჩენაა შესაძლებელი. პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, საშვილოსნოს ყელის კიბოს ვაქცინა თანამედროვე მედიცინის უდიდესი მიღწევაა, რომლის საშუალებითაც მკვეთრად მცირდება საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევათა რაოდენობა და ამ დაავადებით გამოწვეული სიკვდილის შემთხვევები. დაავადებები, რომელთა წინაშეც ვაქცინამ გაიმარჯვა, ბევრია. სტატისტიკის მიხედვით, არც ერთ სამედიცინო მიღწევას არ გადაურჩენია იმდენი ადამიანის სიცოცხლე, რამდენიც ვაქცინაციის შედეგად გადარჩა. 2020 წელს მსოფლიო ახალი პანდემიის წინაშე დადგა. კორონავირუსით 100 მილიონზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. 2.500.000-ზე მეტი კი გარდაიცვალა. მთელი მსოფლიო ელოდა ვაქცინას, რომელიც მსოფლიოს წამყვან ლაბორატორიებში შეიქმნა და გაიარა ეფექტურობისა და უსაფრთხოების შეფასების ყველა ეტაპი და რომელიც პანდემიის დასრულების და მილიონობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენის ერთადერთი რეალური გზაა.